გამარჯობათ, ჩემო ქართველებო. ერთი რაღაცა მაღიზიანებს ყველაზე მეტად. ამ უახლოესი პრეისტორიის მანძილზე ქართული მოვლენების. ვერ გავეკეცი ამ ყველაფერს და ამიტომ მინდა რომ ჩემი სიტყვა ვთქვა. ამ ერთ რაღაცა სამი ასპექტია. როგორც ნათქვამია რომ კაცობრიობა სამი რამი აკლია. სასკიბე, ზღვასხიდი და ადამიანებს სამართალი ზუსტად ასე ხდება ყველაფერი. არის ცვლილება ეს. აი ყვავყორანი რო ლეშს დააჯდება გვამს და იმისი ხორცით და სისხლით იკვებება. აი ეს სამი პერსონალია: კალაძე, აკია ბარბაკაძე და ეს ოქრიაშვილი. აი ამ გარდაცვლილი ბავშვის სიცოცხლეზე პოპულისტობენ. მე არავისთან კამათში არ მინდა შესვლა, არავის არ მინდა აქედან განსაკუთრებით. მე ვღორს მარგალიტი დაუყარო. უბრალოდ აი ესეთი დიდი სიყალბის გუმბათი როადგამს, ადგას ჩემს ერთავზე, იმიტომ გვაქვს დედა ნატირები. იმიტომ არაფერი არ გვეშველა ამ დენიხნის მანძილზე. ყველა ვიღაცამ რაღაცას მიაღწია. კაცობრიობის უბზე განვითარდნენ ჩვენ დამოუკიდებლობა, რაც მოვიპოვეთ, უკუღმა წავიდა ჩვენი საქმე სოციალურად პირიქით რო უნდა წასულიყო. ამ ყველაფრის მერე იბრდება ღირსი, რამდენად ვართ ჩვენ საერთოდ დამოუკიდებლები, ან საერთოდ იმ ბუტაპორიული თავისუფლების ღირსი. სხვადასხვა ფორმაა თავისუფლება და დამოუკიდებლობა, მაგრამ მაინც კალაძეს ნამდვილად აწუხებს იმ ბავშვის დაღუპვა. აწუხებს იმიტომ, რომ მის ხელისუფლებას არ ყევს. თუ არა, ისეთ კაცს რა უნდა აწუხებდეს? მიხეილ სააკაშვილისგან ვახტანგ გორგასლის მესამე ხარისხის ორდენი რო აქვს მითვისებული. ეს ისეთი ორდენია, მარტო ომში უნდა იყო ნამყოფი რო გქონდეს. და ის არ აწუხებს, მაგრამ ის აწუხებს საკრალურად ვაკის პარკში, სადაც შეტაკებები მიდის ჩვენ საზოგადოებებში, სადაც ერთმანეთს ვღებავთ, ერთმანეთს ვხოცავთ, ათასჯერ რო ვაფურთხებთ იმ გარდაცვლილ წინაპრებს. სულში აიქ მოხდა ეს უბედური შემთხვევა. ნუ კიდე საკითხავია, ჩვენ ქართველებმა პოლიტიკური მიზნების გამოყენებისთვის ვისწავლეთ ერთმანეთის ხოცვას და ბავშვების ხოცვას, რაფალიან სისტემას რო ვეგულისხმობ. და გამოდის ისა მე აკია ბარბაკაძე, ეს ყოფილი პუჩისტი, არ ვიცნობდე მაინც პირადად, და შავები ჩაუცვია და გლოვობს რუსთავი ორის ეთერით, რომ ეს რა უბედურება დაგვემართა და ნეტავი საერთოდ არ შეგეხებ, მიმიკებს უნდა დააკვირდეთ. თითქოს მეტყველება უჭირს. ენის და უკანალის გარდა რო არაფერი არაა, გამნაბიჭვარს განვითარებული. უცებ გამახსენდა რა, უცებ. როგორც კი შევხედე, აი რა ვქნა, ჩემი პრეისტორიაა ჩემ ქვეყანაში ცხოვრების და ხო ვერ წავშლი ამას ჩემი ხსიერები. და როგორ მივედით, როდესაც აკია ბარბაკაძე იყო მარგველაშვილის მრჩევლად დანიშნული და როგორ ვთხოვეთ, სამხედრო დარგში იყო იქ დანიშნული. ბატონო აკია, სამხედრო ბაზაზე ცირეწლოვანი ბავშვების წამების ფაქტი მოხდა. მიყავთ ჯარისკაცები ასევე თვითმკვლელობამდე. დაუდევით ყველა ფაქტი. დუმს სამხედრო პოლიცია, დუმს გენერალური ინსპექცია, დუმს მთელი სისტემა, დუმს ხიდა შელისაპარადი. იქნება ხმა ამოიღო? მე მარტო არ ვიყავი. კაპიტანი ლევან კობაიძე მახტა იქ. და რადგან ვიცნობდი შეგვიშვა. იცით რა გითხრა ამ გლოვარმა მამამ? მართლა კი უნდა იყო ისე შენ ევრი უბედურების ღირსი, მაგრამ ახლა რა გისურვო აქედან? თეთრი ყვავებივით რო ჩანხართო იქო სამხედრო მეტაურობის თვალშიო, რომ მტრები გაიჩინეთო თქვენო, თქვენს გინდათო მეც ასე მოვიქცეო? როგორ გინდათო ასე წადით ვიძიო? მე როგორც იქნა ხელფასი მეღირსა და ტრაკსკვევით მანქანა მიდევსო, GPO და ახლა მაგას დავკარგავ იმისთვისო ვიღაცა ბავშვი რაღაცა აწამესო კაცო? თქვენ რა სახალხო დამცველები ხო არა ხართ? ეს არის ისაკია ბარბაკაძე, დღეს რო ტიროდა იმ მართლა ანგელოზივით ბავშვის გარდაცვალებაზე და მარტო რო ვიღაცის გარდაცვალება ძალაუფლებების მოპოვებისთვის ვიღაცის კრიტიკის საფუძველი რო ხდება, ეს არის ამის რეალური სახე. თორე განა ის კი არა რომ კალაძე მესიმპატიურებ, როგორ უნდა მესიმპატიურებოდეს ეგ კაცი? საერთოდ კაცია ეს? საკუთარ ცოლს ბომონდში
ეგრეთ წოდებული მოდის ბომონტში რომ არ დაეკარგა გავლენა, თბილისის საპატიო მოქალაქის წოდება მისცა ტიპს, სხვას არაფერს არ ვიტყვი, რომელიც თბილისის კოლორიტებს ამოწყვეტას უსურვებს და მხოლოდ მაშინ დაბრუნდება თურმე სამშობლოში. ცო, ერთს პატარა მახსოვრობა ხო არა აქვს? ხო, ყველამ ყველაფერი კარგად ვიცით. ვიღაცა დემნა გვასალია, გახადა საპატიო მოქალაქე. ანუ ის რო სტატუსი არ დაეკარგა ეგ დიდ მომენტში. აი ესა რეალობა. მე ამდენი ხანი ამ თემას არ შევხები ვარ. მაგრამ მინდოდა რომ ეს გამომეხადა და ბოლოს ის ოქრიაშვილი, კახა ოქრიაშვილი, კახაბერი, საქართველოს ჩვენი უბედურება ყოველთვის გადიოდა ამ მოღალატე კახაბერებზე რა. გამოდის და ეგ კალაძეს უძახის რომ შემკვლელო გადადეკდა. ახევარი საქართველო იმიტომ გაწყდა ამის ფარმაკოლოგიური ბიზნესისთვის. როგორ შეიძლება წესიერ სახელმწიფოში საერთოდ დაუშვას ქვეყანამ, რომ ფარმაცევტის ბიზნესი იყოს ეს საჭიროება? როგორ შეიძლება ამაში იყოს ეკონომიკური დაპირისპირებები და საზოგადოებაზე წდებოდეს ჯოხი? თელმა მოხუცებმა, პენსიონერებმა, სადაც დაუბედურებული ქვეყანა, სტრესული ქვეყანა, რამდენი ვეტერანის ქვეყანა, წამლები ვერ იყიდეს, იმიტომ რომ დანასისხლის ფასი დაადო ყველაფერს. ამ კახა ოქრიაშვილი დღეს რო კალაძეს მკვლელს უძახის. აი ერთი დიდი სანეხვე ხართ ჩემთვის ყველა. არა, ამას იმიტომ არ ვაკეთებ, რომ აქ ვიღაცა მოусმინოს ამას და თქვას, რომ ველი რა კარგი ბიჭია. ისედაც ვიცი ჩემი ადგილი და რომ ვარ აქ. მიტოვა რა აქ, რომ მე ვიცი ჩემი ადგილი. მთელი უბედურება ესა, რომ თქვენ ვერ ნახეთ თქვენი ადგილი. აი ეს ნაძირალათა გუნდი რო გმართავთ და მე წუწუნებთ იქ, მიჭირს, გვიჭირს ეს და ვიხოცებით ეს და საკუთარისთვის არ გამოხვალთ ქუჩაში და საკუთარს არ დაიცავთ და მზად იქნებით იმისთვის, რომ ეს მთელი სიყალბის გუმბათი წლების მანძილზე გედგათ მონობის თავზე. უღელს აღარ ვეხები ესა თქვენი გუმბათი, თქვენ სარწმუნოებად გადაგექცათ ესეთი ხალხის მსახურება და მხოლოდ მაშინ გამოხატავთ თქვენი ეგრეთ წოდებული საპატრიარქოდი, ციანიდის საპატრიარქოდი აღშფოთებას, როდესაც ხალხის მასა შეტოკდება რა. ესეთი საპატრიარქო ყავს დღეს საქართველოს ჩვენი წარსული ისტორიის მანძილზე. თავზე რო გვაჯდა აღა მახმათხანი და თემურლენგი და რო გვინადგურებდა ეკლესიებს და გვიწვევდა, აი ესეთი გადაგვარება და წახდენა ბერის რო არ მოსწრია ქართულ ერს და ქართულ მორალს. აი ესეთი საპატრიარქო ყოფს და ანსამბლია ამ ნაძირლების საბოლოო ჯამში ანადგურებს, უკვე განადგურებულია, რაღაც ანადგურებს ამ გასაცოდავებულ ხალხს, იმიტომ რომ ერი აღარა ვართ. აი ამის თქმა მინდოდა სულ თქვე გვამზე დამჯდარო ყვავ ყორნებ, დედავატირე თქვენი რა. აი ქართული ენის გეუბნებით ამას.